Thank you. ძალიან დიდი მადლობა. სურს მოახსენო პრეზიდენტ ზურაბიშვილს იმისთვის, რომ საშუალება რომ მოგმართოთ ამ კონფერენციის ფარგლებში ეს საკითხები გახლავთ ფუნდამენტური მნიშვნელობის მატარებელი ჩემთვის. მე ასევე სურს გამოვხატო მადლიერება გაეროს მიმართ ამ და სხვა სხვა ორგანიზაციების მიმართ, იმისთვის რომ დაუჭერეს მხარი ამ კონფერენციას. ქალების ჩართულობა სამშვიდობო და უსაფრთხოების პროცესებში გახლავთ უმნიშვნელოვანესი. ჩვენთვის ნათელია, რომ მშვიდობა უფრო მყარი გახლავთ, როდესაც ქალები არიან მოლაპარაკების მაგიდის ირგვლივ მომხდარი. ქალთა მონაწილეობა, არსებითი მონაწილეობა გახლავთ უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტების მიღების პროცესში და ასევე უსაფრთხოების და მშვიდობის მშენებლობის მიმართულებით. ჩვენ მოგვეხსენება, რომ ძალიან ხშირად ქალები და გოგონები სამწუხაროდ არ არიან ჩართულები პოლიტიკური გადაწყვეტების მიღების პროცესში. ეს გამოწვევა გახლავთ მნიშვნელოვნად დაკავშირებული იმ საფრთხეებთან, რომლის წინაშეც დღეს ვდგავართ. მტკიცებულება გვაჩვენებს, რომ დაბალი დონე გენდერული თანასწორობისა გახლავთ ასოცირებული მაღალი დონის ორგანიზებულ დანაშაულთან. და ჩვენ გვიხილავს ნამდვილი გარღვევა მსოფლიოს მასშტაბით ქალთა და გოგონების ჩართულობის მიმართ თულებით, მაგრამ ჩვენ ასევე უკან გადადგმული ნაბიჯებიც გვაქვს, როდესაც ეს ხდება, ქალები და გოგონები იხდიან ყველაზე მაღალ საფასურს და ასევე სულს აღნიშნოთ, რომ ისინი არიან გადაწყვეტილების პრობლემის გადაწყვეტის უმნიშვნელოვანესი გზა და გასაღები. ქალების და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები უნდა იყვნენ ნაწილნი განხორციელებისა მშვიდობიანი პროცესებისა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დავარღვიოთ ბარიერები და ინკლუზიური გახდეს მშვიდობის მშენებლობა და ჩვენ ვითანამშრომლობთ მრავალმხრივ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ეს გახლავთ უმნიშვნელოვანესი წელი ქალების მშვიდობა და უსაფრთხოების მიმართულებით ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ აქტიურად ვქნით ახალ შესაძლებლობებს მრავალი მიმართულებით და ჩვენ ვაახლებთ ქალების მშვიდობა და უსაფრთხოების სტრატეგიას, ჩვენ გენდერზე დაფუძნებული ძალადობის სტრატეგიას და ასე უწყებათა შორის სამოქმედო გეგმები ჩაეშვება იმისთვის, რომ ჩვენი ეროვნული გენდერული სამოქმედო გეგმა განხორციელდეს. და მაგრამ სახელმწიფო დეპარტამენტის ძალისხმევა არ თავდება სტრატეგიასთან. ჩვენ ახალი დანაყოფი, რომელიც მოლაპარაკებების მიმართულებით მუშაობს, ძალიან აქტიურად უზრუნველყოფს ქალთა ჩართულობას მოლაპარაკების პროცესში. სახელმწიფო დეპარტამენტის სამოქმედო გეგმა მოიცავს ქალების მშვიდობა და უსაფრთხოების მიზნებს, რაც ნამდვილად იცავს ავღანელ ქალებს, გოგონებს და უმცირესობებს. და რა თქმა უნდა, ქალთა და გოგონებს ლიდერობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სტრატეგიის განვითარებისთვის, იმისთვის, რომ სტაბილურობა უზრუნველყოფილიქნეს. ჩვენ ასევე გასული წლის სამიტი დემოკრატიის შესახებ, რა თქმა უნდა, მოიცავს იმ ინიციატივებს, რაც უზრუნველყოფს ქალების და გოგონების ჩართულობას პოლიტიკურ პროცესებში და უსაფრთხოებას პოლიტიკურ მონაწილეობის მიმართულებით და ასევე წახალისება ქალების და გოგონების უფლებებისა. და ეს გახლავთ ჩვენი პოლიტიკის ქვაკუთხედი. ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ კრიტიკული ძალისხმევის მხარდაჭერა მოხდეს და ბაიდენის და ჰარისის ადმინისტრაციისთვის ეს პრიორიტეტული გახლავთ. 30 წელი გავიდა, რაც დიპლომატიური კავშირი არსებობს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის და რა თქმა უნდა ამას ძალიან აქტიური კავშირი აქვს ქალების მშვიდობა და უსაფრთხოებასთან. ჩვენ გვახსოვს ნამდვილად ის წვლილი, რაც შეიტარეს ქალებმა და ქართველმა ქალებმა და მამაკაცებმა ავღანეთში იმისთვის, რომ დაეძლიათ ტერორიზმი და რეგიონული უსაფრთხოება უზრუნველყოთ. და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშეთ 2000 პირის ევაკუაციის მიმართულებით ავღანეთიდან. პუტინის გამომართლებელი ომი და შეჭრა უკრაინაში ამან შექმნა ნიადაგი გენდერზე დაფუძნებული ძალადობისთვის, რომელიც ნამდვილად მიზნად ისახავს ქალების მიმართ ძალადობას. და რუსეთი აგრძელებს საქართველოს 20%-ის ოკუპირებას სამწუხაროდ. ამერიკის შეერთებული შტატები გმობს რუსეთის ოკუპაციას საქართველოს 20%-ისა და ჩვენ მოვუწოდებთ რუსეთს, რომ 2008 წლის შეთანხმება დაიცვას და ასევე გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან და შეწყვიტოს ცეცხლი. საქართველოს ოკუპაცია, რა თქმა უნდა, უზრუნველყო
პირი სამცხეო დევნილობაშია ახლა და საარსებო წყაროებთან დაკავშირებული პრობლემები აქვთ, მაგრამ ქართველი ქალები არიან ლიდერები და ისინი აქტიურად მუშაობენ იმისთვის, რომ უზრუნველყონ მშვიდობა და უსაფრთხოება საქართველოს. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ნამდვილად აქტიურად უჭერს მხარს ქალ ლიდერებს, ლიდერობის უნარჩვევების გაძლიერება, სამართალდამცავი უწყები უწყებების წარმომადგენელი ქალებისთვის. მე ნამდვილად შთაგონებული ვარ ქართველი ხალხის მხარდაჭერით უკრაინელი ძმების და დების მიმართ და ჩვენ გიერთდებით ამ სოლიდარობაში. რა თქმა უნდა, ინკლუზიური მონაწილეობა გახლავთ ნიადაგი წარმატებისა და პოსტკონფლიქტური ტრანზიტორული და გარდაქმნისთვის დემოკრატიისკენ, მაგრამ ეს ასევე გახლავთ იმის ნიადაგი იმისთვის, რომ მოხდეს შენება თანაბარ უფლებ ბიანი მომავლისა. მე კიდევ ერთხელ მსურს მადლობა გადაგვიხადოთ იმისთვის, რომ მე მომეცით საშუალება, რომ მოგმართოთ და ასევე მსურს ხაზი გაუსვა სალომე ზურაბიშვილის ლიდერობას და რამდენ მნიშვნელოვანი ინკლუზიური მონაწილეობა მშვიდობის და უსაფრთხოების მიმართულებით თქვენს ქვეყანაში, თქვენს რეგიონში და გლობალურ მასშტაბში.